ტელევიზიის სამი თანამშრომელი გიორგი მურვანიძე, ბაჩო გურაბანიძე და გუგა ქადიძე გათავისუფლებული არიან დაკავებული თანამდებობიდან. ჩვენ ვიცით, რომ ამ ადამიანების შექმნილი არაერთი გადაცემა დღემდე ამ ტელევიზიის საიტერო გადაშია განთავსებული. საზოგადოებრივმა უწყებელს აშენებდნენ ამდენი ხნის განმავლობაში და სწორედ ამ იდეისთვის მუშაობა აუკრძალო ამ ადამიანებს, ეგრე არ გამოვა. ეს იქნება ბოლო შემთხვევა, თუ აშენებდნენ. ეთერს პროტესტის ნიშნად წვეთ. მდგომარეობა ასევითაც არ უმჯობესდება, კუშკაში დასავლელი პარტნიორების თვალსაზრისით. კი, რაღაც საგეუნავიდეს გამხელისუფლება, ვთქვათ, საარჩევნო სისტემაზე გატო კომპრომისი მიაღწია ოპოზიციასთან, დაპირისპირება, როდესაც იზრდება ხელისუფლების მიმართ კრიტიკა, სასად მედია რისთვისაც არსებობს, თქვენი საჭიროებები გამოიტანოთ წინა პლანზე, ამიტომ უნდა მუშაოთ, თუმცა სამწუხაროდ მიწევს. საუბარი იმაზე, რომ ამ წუთას რა ინფორმაციაც რეალურად თქვენ გესაჭიროებთ თქვენ გარემოს უკეთეს გარემოს შექმნაზე ვფიქრობდი, წერდე სხვადასხვა ადამიანს, სხვადასხვა ფორმატს პოულობდი, რომ თქვენთვის ამ ინტერნეტის ეპოქაში უფრო გასაგები იყოს ზემოთ ვინც ხართ, ქვემოთ ვინც ხართ, გვერდით ვინც ხართ, მაინც მიწევს ლაპარაკი იმაზე, რომ რიგით ადამიანებს ამ ქვეყანაში უბრალოდ აი არაფრად არ აგდებენ. ეგ არ ჩემი ოჯახი, აი ეს კედელიც რო აკეთებულია და ლოგოც რო არის ახლა ამ წუთას. ჩემი წვლილი აქვს, რიგითი წვლილი არა. მართლა ჩემი წვლილი და ჩემ მეგობრებთან ერთად. ამას ვაკეთებდი და გულსატკენია. გულსატკენია, უბრალოდ მეტი არაფერი. აი იგივე შედარება შემიძლია გავაკეთო. იგივე შედარება რომ სახლიდან გამაგდეს. ეგ არის გულსატკენი. ამას რა ფოტები გადაგა. როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები აქ? შეძლებ თუ არა ჩვენი მოვლენებისა და ალტერნატივების პლანშესულებას და თქვენი საშუალებების მუშაობის გაგრძელებას. აჭარის მაუწყებლის დირექტორი გიორგი კოხრეიძე და ადმინისტრაცია აგრძელებს განწყობილი ჟურნალისტების ძიებასა და შემოწმებას. გულშემოდგა ის, მაუწყებლიდან კიდევ სამი თანამშრომელი გაუწესეს. შემოქმედებითი სამსახურის დიდი გადაცემის იმისთვის რედაქტორი ბაჩო გურბანიძე, შემოქმედებითი სამსახურის შემოქმედებითი მიმართულების მენეჯერი გიორგი მურვანიძე და გრაფიკოს მემონტაჟე გურამ ქადიძე. ბოლოშიდე ახალი სეზონიდან აი თეორიიდან დაიწყება. თუმცა ერთ პასუხი ასე გვაქვს ის, რომ უკვე ჩვენ განწყვეტილებით ყველი ბაჩო გურბანიძე და გურამ ქადიძე თანხმობა აღარ მოაწყდეს. თუმცა ჩვენ გვაქვს ის, რომ აქ ბევრი იდეა, კოლდია იყო და არის როგორც შესაძლებობა რომ აყოფეს ხორცი შეცმუდა. ყველაფერი შექმნა იმანო შესაძლოა ერთ ადამიანმა შედეგი დადოს, თუმცა უფრო მოკლე გზა ალბათ წარმატებისკენ, რომ უფრო მეტად სოლიდარულები ვიყოთ ერთმანეთის მიმართ. იყო რაღაცა იდეა, რომელიც იდეას სიკვდილის გაფუძველზე ისე კარგად გამოვეცი, რაც შემდეგ ეფერში გამოდგა წერმაც აღშენა, რომ ამ იდეამ შეძლო ბევრი ისეთი მნიშვნელოვანი თემის წარმოცვა, ბევრი მნიშვნელოვანი თემის მოგვარება, რომელსაც სხვა პროექტი ვერ ახერხებდა, ვერ ახორციელდა საგანგებო მომხმარებლის მიხედვით. როგორც ერთ-ერთი რიგითი ადამიანი მიგულეთ.
თქვენს გვერდით და ბოლომდე ვიქნებით თქვენთან ერთად ამ ბრძოლაში. მადლობა. მადლობა ლევა. მადლობა სტუმრობისთვის. გიორგი მურვანიძე, გადაცემა ჰეშთეგის ავტორი, მოწყობის ყოფილი თანამშრომელი და ლევა გუშიანი, იმსის იურისტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმრები. იყო და უცნაური სასმენი. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა არამხოლოდ სტუმრობისთვის, არამედ გასული წლებისთვის და იმ ყველაფრისთვის, რაც გააკეთე როგორც მაუწყებლისთვის, ასევე პირადად ჩემთვისთვის, ჩემი კოლეგებისთვის. მადლობა კონკრეტულად ამ პროექტისთვის. თქვენ ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ დროის განმავლობაში იყავით ჩვენთან ერთად, გულშემატკივრობდით, ადონებდით ჰეშტეგს, თქვენ კურს წერდით, თქვენს მოსაზრებებს გადაცემაში გაჟღერებულ ჰეშტეგებთან დაკავშირებით. ჩვენ თქვენ უნდა დაგემშვიდობოთ და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ შევხვდებით ერთმანეთს იქ, სადაც იქნება მეტი სამართლიანობა, მეტი სოლიდარობა, მეტი თანასწორობა და მეტად თავისუფალი გარემო.